საშობაო ალელოს მსვლელობა გაიმართა გორში. ქრისტეშობის მახარობლებმა ქალაქის ქუჩები გალობით შემოიარეს. მსვლელობას შეუერთდნენ და მათ საჩუქრები და ნობათი გადასცეს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა. შეგროვებულ ტკბილეულს გორისა და ატენის ეპარქია სოციალურად დაუცველ ოჯახებს გადაუნაწილებს. ძალიან გვიხარია შობის დღესასწაული, ჩვენ ძალიან აღვიშვათ, რადგან ღმერთის დაბადების დღეა, მოევლინა ღმერთი ხორციელად და გვიხსნა კაცობრიობა. ალობის მსვლელობა ჩვენ დავიწყეთ სადგურიდან, მოვედი საკათედრო ტაძარში, ძალიან გვიხარია ჩვენ ერთად ყოფნა და შობის დღესასწაულის აღნიშვნა და თქვენც მოგილოცავთ ყველას ამ ყველაზე დიდ დღესასწაულს. გილოცავთ მაცხოვრის შობის დღესასწაულს, ულოცავ სრულიად საქართველოს და მთელ მსოფლიოს. დღევანდელი დღესასწაული მინდა მიულოცო მის უწმინდესობას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორე, საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდის წევრებს, ყველა სამღვდელო და სამონაზნო დას და სრულიად საქართველოს. ასევე დღევანდელი დღესასწაული მინდა მიულოცო მის მაღალყოლადუ სამღვდელოესობას გორისა და ატენის მიტროპოლიტ ანდრიას და გორის მოსახლეობას. გილოცავთ, მრავალს დაგასწროთ უფალმა. ჩვენთვის ეს არის ტრადიცია, როდესაც მონაწილეობთ ალილოში. ულამაზესი დღეა, რაღაცნაირად არის სახალხო დღესასწაულივით არის ხოლმე ჩვენი ქალაქისთვის და მინდა მიულოცო ჩვენს ქვეყანას, ჩემს სამშობლოს დღევანდელი დღე, ვუსურვო ქართველებს ღვთისშემწეობა.